დაგველოდეთ, იმეწველოდებით. ესა უნდა წავიდე. მოგცე კაბელით მა? მოგცე? აჰა. ჩვენი კაბელი სად არის? ჩვენი რაიო სად არის? გოგა. გოგა ეთერში. ანთ რა შუქი. ფოთიტოზე დავით შუქიავა. არსი. მიიწე გოგა ან წასწოვდა მე. აი ხან კაბელი ქონია. აი ხან. აა გერავს. მიდის. გაუშვა. ფლეშბექი აგვიჭეთ რა ვიღაც. რატომ? მიდი მის. ანც რა მიერ. შეგვიძლია. ჰე ახლა. მე ვიყავ. ეგან არიწევი. შეგვიძლია. დავიწყოთ მეგობრებო. ხო, რა მიკინდი? ხალხო რაღაც დაგაპირე. რიფინგია? არსი რა, შე რა. ხო. არსი ესე არა არა ეხლა გავა შუქები ბიშები რა აი ხო ჩვენ აუ რაღაცა რანაცი ისლი ბაზალ თავი ერთი 4 წელია რომ შევყავე ამ შარში ისა არსი რა შეია ხო კი ბატონო მე კარგი რამე ხوار გამოგვეწა კარგი კარგი არა კარგი იგოთო. ჩვენ ნახავთ გამოგვეწევა ხა ცოტა ხანში სხვა გავლენიანი ჯგუფის რეზოლუციაც, ასევე ალბეთ ჯგუფის გულის ხომ პირიქით არის და მუშაობს ჩვენ იმისთვის რომ საქართველოს მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ერთადერთი ვინც კანდიდატის სტატუსის ხელის მიღებას უშლის, კანდიდატის სტატუსის მიღებას უშლის ხელს არის ქართული ოცნება. ჩვენ დღეს დიახ კანდიდატის სტატუსი არ აგვაქვს ქართული ოცნების ვაიდამსახურებით. და სწორედ ქართული უცხოების გამო არის რომ ეს შესაძლებლობები შედის. ქართული უცხოება манипуლირებდა იმით რომ თურმე ოლიგარქი არ არის ივანიშვილი და მიიღეს ბუტაფორიული პროექტი, წარმოადგენს ბუტაფორიული პროექტი, ამიტომ გახდა საჭირო დაკონკრეტება ევროპარლამენტარების მხრიდან. ასევე ბუტაფორიული კანონი შემოიტანეს ანტიკორუფციულ ბიუროსთან დაკავშირებით, გარიბაშვილი დანიშნეს თურმე. ასევე ბუტაფორიული კანონმდებლობა შემოიტანეს, პროექტი შემოიტანეს სასამართლოსთან დაკავშირებით. და ასევე ბუტაფორიული პროცესები შექმნეს მთელ რიგი მიმართულებით. სწორედ ამიტომ ევროპელ პარლამენტარები ამბობენ, რომ ჩვენ არ ვენდობთ ქართულ ოცნებას და მხოლოდ დასათაურება, თქვათ, რეზოლუციის შესაბამისი კანონების მიღება არ არის საკმარისი, ჩვენ უნდა დავაკვირდეთ მათ კმედებაში. იმიტომ რომ ქართულ ოცნება არის თაღლითი, ამიტომ ჭირდება დაკონკრეტება ამ ყველაფერზე. ამიტომ არის საუბარი გვარამიაზე, ამიტომ არის მედიაში შექმნილი ვითარებაზე საუბარი. იმიტომ რომ თუ ორმაგი ინტერპრეტაციის სივრცეს დაუტოვებ ქართულ ოცნებას, მავნებობს. და მავნებლობს არა შემთხვევით, როგორც ადრე ამბობდნენ, ხო? ხელისუფლების შენარჩუნებისთვის, არა, მავნებლობს რუსეთთან გარიგების სანაცვლოდ. მავნებლობს ისევე როგორც მავნებლობდა იანუკოვიჩი უკრაინის წინააღმდეგ. ისევე როგორც ამას ხელს უშლიან მაგალითად სომხებს ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელისმოწერაზე უშლიდნენ ხელისმოწერაზე. აი იგივე პროცესია. საქართველოს ხელისუფლებას რუსეთთან შეთანხმებით არ შეუძლია და აგზავნული აქვს ხელისმოწერის შესაძლებლობა. ამ პირობებზე. ამიტომ ეძებენ განტევების ვადს. იციან რომ 85% მოსახლეობის მომხრია ევროპაში ინტეგრაციის, ღიად ვერ ბედავენ ამ კურსზე თავდასხმას. ამისთვის გამოყვეს რაღაცა ცხრა კაცი, მაგრამ სინამდვილეში მათ ეშინიათ რომ კანდიდატის სტატუსის ჩაგდება არ დაუჯდეს ძალაუფლების ფასი, არ დაუჯდეს ხელისუფლების ფასი. აი ამიტომ ხდება რუსეთთან ფარული შეთანხმების გამოყენება კანდიდატის სტატუსის ჩაგდება. ამის ფონზე, ბატონო, ამის ფონზე რა საკეთებს მოიხსენია? თქვენ ატრიტიკებთ მართო? თუმცა. ჩვენ რას ვაკეთებთ? ჯერ ერთი ალტერნატიული კანონპროექტი ძალაუფლებასთან დაკავშირებულ საკითხებზე წარმოგვიდგენილი გვაქვს საარჩევნო მათ შორის სასამართლო და ანტიკორუფციული. ასევე ევროპაში ვიზიტის დროს სტრატეგია ამაშენებლის ლიდერმა ზურაგი ჯაფარიძე შეხვედრებს მართავდა ერთ-ერთი მართველ გუნდის წარმომადგენელთან ალდეიცით ლიბერალებს დემოკრატების არქაზე ერთ-ერთი დიდი ფრაქცია გამოქვეყნდება ამ დღეებში ამ პირაში დაიწყება ჩვენ რას ვაპარაკობთ ალდესთან ალდე დღესაც უჭერს პარ საქართველოს ევროპაში ინტეგრაციის პროცესს მაგრამ ევროპის ფორმულა არ შეცვლილა დაგვეხმარეთ რომ დაგეხმაროთ რაში ვეხმარებით
პარლამენტი აკეთებს იმას, რომ გამოსული ვარ და ლაპარაკობ ყოველ დღე იმაზე, რომ ქართული უცნობი არის მავნებელი 85%. Ნუ შეიქმნით ილუზია საქართველოს მოქალაქეები, რომ აი ამათ ევროპაში მიიყავთ საქართველო, ესენი მიდიან რუსეთში, გარიგებული არიან პუტინთან, მიატრევენ რუსულ ჯაობში ქვეყანას. აი ეს არის სიმართლე და ამას ლაპარაკობ. ეს არის რაში მივეხმარ დეოლიგარქიზაციის კანონის მიღებაში, რომელიც ბიზნესზე არ გვწოდება. აი სასამართლო რეფორმაში ჩავერთო ჭალებში, რომ თურმე სასამართლო რეფორმა არის და დაუშტრიხავი სასამართლო აქტების გამოქვეყნება. ამ ფარში მივიღო მონაწილეობა თუ სააგენტოს ხელმძღვანელი, ბიუროს ხელმძღვანელი, რომელიც ღარიბაშვილი დანიშნავს, ერთ-ერთი ჭაჭიკი იქნება. ამ პროცესში როგორ მივიღო მონაწილეობა? დიახ, პოლარიზება მოხდება ამ ქვეყანაში. ვიღაცას აშირებენ, რომ ნაცი და კოცი შორის უნდა მოხდეს თურმე პოლარიზება. პოლარიზება მოხდება. რუსი და ქართველი უნდა გაიმიჯნოს ერთმანეთისგან. მოღალატე და პატრიოტი უნდა გაიმიჯნოს ამ ქვეყნისგან, ერთმანეთისგან. აი ესეთ პოლარიზება მოხდება ნაკლებად. ჩვენი ალტერნატიული ერთი წამი დაიცადე. ერთი წუთი დავალოდეთ. რა? ამერ დაგეს. შენ ამის შეძლა დაიცხეთ რა? ხავი, ხავი დავეცანე საერთოდ. ისედაც უცი წინასწარ. რა შეიძლება სასამართლო რეფორმას ჩვენ ორი პროექტი ვაქვს შეთავაზებული ქართულად შევსუძებთ დიდი და ყოვლის მომწველი და რომ არ ხონოდა სათქმელი რომ დიდია და ვერ ვასწრებთ, ასევე მოკლე, რომელიც ითვალისწინებს რომ იუსტიციის საბჭოს გადაწყვეტილება გადაწყვეტილების მიღება, სადაც კონცენტრირებულია კლანის და გავლენიანი ჯგუფის ძალაუფლება, ეს გადაწყვეტილების მიღების მექანიზმები შეიცვალოს. თუ პრობლემა არ არის იდენტიფიცირებული, გადაჭრეს, რაც არ არის შესაბამისი. გურიტიშვილი, რომელიც იყო მობზარებული პარლამენტში, ხუჯაბაც თუ ვარასკევს, თქვა, რომ ჩვენ გვაქვს ინფრასტრუქტურული და ტექნიკასთან დაკავშირებული პრობლემები, რომ პანდუსები არ არის თურმე სასამართლოში, სხვა ინფრასტრუქტურული პრობლემებია. იუდილ კომიტეტის თავმჯდომარე გამოვიდა და თქვა, რომ პირველი საკითხიო არისო დაუშტრიხავად აქტების გამოქვეყნებაო. ან მეორე საკითხი არისო იუსტიციის საბჭო მოსამართლე წევრს უფლება აქვს მიმართოს მოსამართლეთა კონფერენციას. აი ეს საკითხები შემოვიდა, ეს არის დაცინვა. ევროპული რეკომენდაციის დაცინვა არის, ეს არის ქართული ხალხის დაცინვა და ამასთან ამაზე დაკვნობით და კიდე იმ ინფორმაციაზე დაკვნობით კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ქართულ ოცნებას არ უნდა კანდიდატის სტატუსი, ისინი არ ცდილობენ საქართველოს ევროპაში წაყვანას, ისინი საქართველოს უმზადებენ რუსულ ჭაობს. სახეზია ღალატი, აშკარა ღალატი. იბატონო, რაც შეეხება პროცესებს, პოზიცია არ შეუცვლია სტრატეგია აღმოშენებელს. ქართულ ოცნებას რომ დომოდა დამოუკიდებელი პროფესიონალი კანდიდატის არჩევას ახალ დამცველად, როგორც იყო რეკომენდაცია, მაშინ იმ პრაქტიკას არ შეცვლიდა. როგორც მოხდა ნინო ლომჯარიას არჩევა, როგორც აირჩიეს უჩა ნანოაშვილი, რომ არც ხელისუფლება და არც ოპოზიცია არ ცდილობდა თავის კანდიდატის გაყვანას და ნეიტრალურ პროფესიონალ კანდიდატს ვირჩევდით, შეცვალეს ეს წესი, ვითქვეს, რომ ბელგრადის წესები უჭირდებოდა, რომ კანდიდატს შევაფასოთო, შეფასების კრიტერიები და შერჩევის კრიტერიები, შემდეგ გამოაცხადეს, რომ ამ კრიტერიუმს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვისო, შემდეგ ყველა კანდიდატი წარმოადგინეს, ვითომ ამ პროცესში ოპოზიციის ჩართულობით წარმოადგინეს ეს კანდიდატები და ეხლა გვეთქვიან, რომ ჩვენ რა ვქნათ, ოპოზიცია წარმოადგინა 19 კანდიდატი და აქედან ვარჩევთ ჩვენ არჩეულობით პროცესში, აქედან ვარჩევთ. ამ ფარსში არ უნდა მივიღოთ მონაწილეობა. როგორც იყო კარგი პრაქტიკის შესაბამისად, წარმოადგენილია 3 ადამიანი არასამთავრობო ორგანიზაციების ქვედან და ჩვენ ამ 3 ადამიანს არა იმიტომ რომ ჩვენი კანდიდატები არიან, არამედ ამ 3 ადამიანს უჭერთ ფარს. მოდი გავიგოთ კი ბატონო, ჩვენ ჩამოყალიბდება ერთმანეთისგან დამოუკიდებლად 3 პარტია. წარმოადგენთ 3 კანდიდატი და ეს კანდიდატები არიან შევახსენებ უმრავლესობას. გიორგი ბურჯანაძე, ანა აბაშიძე, ნასი ჯანიზაშვილი. ჩვენ არაფერი არ შეგვიცვლია. ამათგან რომელი არის მისაღები ქართული ოცნებისგან გვითხრა და სიამოვნებით გამართო პროცესი. მე ვეთქვი. რა შეიძლება 7 ნოემბერს მე არ შედივარ რა უძღოდა წინ, რა მიზეზები ქონდა ამას. ფაქტი იყო ძალიან ძიმე.
და მე შემიძლია მივცე ამას თანაშაულის კატეგორიად ასე ხედავ და ამას საერთაშორისო თავის პროზენტა სწორედ მანის გამო გადადგა ეს არის კონკრეტული შეცდომა და სწორედ ამიტომ სტრატეგია ამოშენებელი საერთოდ ყოველთვის მოვს ძალადობრივ წინამდებობის ფორმას ჩვენ არ ვართ ძალადობრივ წინამდებობის მომხრე ჩვენ ვართ არაძალადობრივ წინამდებობის მომხრე და გმობ ამ ფაქტსაც გმობ კვალების დათხრასაც და გმობ ადამიანების შუბლიანი მომენტების მიმართ ნებისმიერ ძალის გამოყენებას აი ეს არის ჩემი ხალხის ძალიან ამხარებაში რა ამ ეს ეს გოგა დარეკე ჩაიწერო ახალი და არ ხარ თალაკვაზე ეს არ არის სამი პარტიის გაერთიანება, ეს არის პროცესის დაწყება, რომელიც უნდა გახდეს საერთო ეროვნული, ახალი ეროვნული და ევროპული მოძრაობის დასაწყისი. უფრო მეტიც, ეს უნდა გახდეს ახალი წინააღმდეგობის ფრონტის ნაბიჯი. მე ვილაპარაკებდი პარტიების გაერთიანებაზე, ხო არ მომიყოს არჩევნები, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იქნებოდა ეს სია, ბრენდი, ვინ როგორ სად, მაგრამ დღეს არის საქართველოს გადარჩენის ამოცანა. ეს არის პროცესი და კიდევ ერთხელ ვიტყვი. ეს არ არის უბრალოდ პარტიების გაერთიანება. ეს არის ახალი ეროვნული და ევროპული მოძრაობის საფუძველი. სად მიგვიყვანს? რამდენი ვიქნებით? და რა შედეგი გვექნება დამოკიდებულია იმაზე, რამდენი ადამიანი ჩაერთვება ამ პროცესში და არა რამდენი პარტია. რამდენი ადამიანი ჩაერთვება ამ განმათავისუფლებელ მოძრაობაში, შედეგი იქნება იმის შესაბამისი. ვიქნებით ბევრი, შედეგი იქნება მაგარი. ვიქნებით შედარებით ცოტა. გამოჭირდება, მაგრამ შედეგი მაინც იქნება. ჩვენ ბრძოლას არ შევაჭერებთ. მარტო რომ დავჭერთ, მაინც ვიბრძოლებთ. აი ეს არის შედეგი.